ვერ ვიყიდა ეს პროდუქტები, მითუმეტეს შვილიშვილები მყავსა, შვილი არ მყავს სახლში და ჩემ შემოსავალზეა ძირითადად ოჯახი დაამყისა, დაფუძნებული. Და არ მინდა, მაგრამ ეკონომიური მხარე ძალიან არასასურველია და მოქმედებს ყველაფერზე. Ეს და რაღაც დამცირებულად გრძნობ ადამიანი თავს. პროდუქტებს უღამეთ ძალიან. Რა თქმა უნდა, შულო მომატებულია. Რა თქმა უნდა, მაგას საოცარი გაჭირვება გვაქვს უკვე, საოცარი. ვაგე ყოველ დღე იმატებს არა. გუშინ მივედი დაბალი ფასი იყო, მერე მივედი ცოტა მაღალი იყო, მერე კიდე ცოტა მაღალი და მაგ ერთ დონეზე რო იძადგება რა ვიცი. ვერ გეტყვი, ვერაფერს რა ვიცი. თანდათან უმატებენ, უმატებენ. მოსახლეობას პირველადი პროდუქტების შეძენა 100%-იანი ფასნამატით უწევს. პრემიერი კი ეკონომიკურ გუნდს გამოსავლის გზების საპოვნელად მხოლოდ ურკვირიან ვადას აძლევს. Მან შემაშფოთებელი შედეგი და კატეგორიულად მიუღებელი უწოდა კონკურენციის სააგენტოს პირველადი მოკვლევის ანალიზის შედეგებს. პრემიერი იმედოვნებს, რომ მის ნათქვამს იმპორტიორები ანგარიშს გაუწევენ. მე რამდენიმე კვირის წინ დავავალე კონკურენციის სააგენტოს სრულსათის პროდუქტების ფასების შესწავლა. მაინტერესებდა, რამდენად კეთილსინდისიერად მუშაობენ იმპორტიორები და რამდენად გონივრული, ასე ვიტყოდი, მარჟებით, მოგებით მუშაობენ იმპორტიორები. შედეგი მართაც იყო შემაშფოთებელი და მე მინდა ახალ საზოგადოებას წარმოგვიდგინო ეს ამ პირველადი მოკვლევის ანალიზის შედეგები. ძირითადი პროდუქტები დაუმუშავებინე და ამუშტორი მაგალითად ვიტყვი. ბრინჯი იქნება, ციციბურა, მაკარონი თუ სხვა, შაქარი, მარილი, ზეთი. საბითუმო ფასებზე დამატებული არის საბითუმო ფასებზე. მე გულიც მოჯერ მხოლოდ გასაყიდ ფასს არ ვამბობ. 60-60, 50, 80% არის ფასნამატი. საბითუმო ფასებზე. ამას ემატება რა თქმა უნდა შემდეგ უკვე საცალო ფასები, ფასნამატი. მინიმუმ 25-30% გამოდის, რომ ჯამში ჩვენ მოსახლეობა ჩვენს ხალხს უწევს 100%-იანი თითქმის ფასნამატით ამ პროდუქტების შეძენა. დიდი კონკურენციის პირობებში მონოპოლიას გამორიცხავს დისტრიბუტორთა ასოციაცია, რომელიც მთავრობის ეკონომიკურ გუნდთან თანამშრომლობისთვის მზად არის. ჩვენ დავინტერესდით, რამდენად შესაძლებელია მოკლევადიან პერსპექტივაში ფასების კორექტირება მაშინ, როცა ქვეყანაში ორნიშნე ეკონომიკური მაჩვენებელია და ინფლაციის დონეც მცირედით, მაგრამ მაინც კლებადია. სპექტრის კითხვას ეკონომისტი ბორის ჯიჯინაძე პასუხობს. ამიტომ გუშინდელი გამოსვლა პრემიერის ეს იყო საკმაოდ აქტუალურ თემაზე იყო საუბარი და მითითება ამიცა მთავრობის შესაბამის სტრუქტურებს, რომ ორი კვირის განმავლობაში მოახდინონ ამ კუთხით საკითხის შესწავლა და იმ ნაბიჯების განსაზღვრა, რა ნაბიჯებიც უნდა გადადგას მთავრობის შესაბამის სტრუქტურებმა. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ადრეც ვისაუბრეთ, არსებობს ასეთი კონკურენციის სააგენტო, ვისი პრეროგატივაც არის, რომ გამოავლინოს ბაზარზე. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ადრეც აღვნიშნეთ, რომ ადგილი აქვს შეთანხმება, ქვია მას კარტერული გარიგება, ქვია ეკონომიკაში, ნავთობპროდუქტის იმპორტიორებს, ასევე კვების პროდუქტების იმპორტიორებს, მედიკამენტების იმპორტიორებს შორის და ხშირ შემთხვევაში ხელოვნურად ზდიან ფასს. ამიტომ ამ კუთხით გამოვლენა, შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა, ნაბიჯების გადადგმაში გულისხმება სანქცირება, დაჯარიმება კომპანიებს, ასევე კანონმდებლობის დახვეწა, რომ არავის არ გაუჩნდეს სურვილი თქვათ, რომ ზემოგებაზე იმუშაონ ამ შემთხვევაში. ეს უკვე შესაბამისი სახელმწიფო სტრუქტურების პრეროგატივა და პლუს პარლამენტის როლიც იკვეთება. ანუ მე მაინც მოკლევადიან პერსპექტივაში ცოტა ვერ ხედავ, რომ ამ კუთხით თქვათ სწრაფად მოხდეს თქვათ ფასების შემცირება, მაგრამ ეს წინ გადადგულ ნაბიჯად მიმაჩნია, რომ უახლოეს პერსპექტივაში დაიხვეწოს კანონმდებლობა და მნიშვნელოვანი რეგულაციები დაწესდეს ამ კუთხით იმპორტიორების მისამართით, რაც მნიშვნელოვნად შეამცირებს ფასებს, გაზდის ჯანსა კონკურენციას იმპორტიორებს შორის, მოახდეს ბაზრების დივერსიფიცირება, ანუ ბევრი ბაზარი გვექნება ვთქვათ ნავთობპროდუქტების, ანუ ბევრი შემომტანი გვეყოლება, ასე რომ ვთქვათ, და მათ შორის კონკურენცია იქნება ჯანსაღი. კანონმდებლობა უნდა შეუწყოს ამას ხელი. ანუ ხშირ შემთხვევაში მთავრობას პრემიერ-მინისტრს არ უნდა დაჭირდეს ვთქვათ შესაბამის სტრუქტურებს მიუთითოს. ანუ სტრუქტურებმა თვითონ უნდა იგრძნონ პასუხისმგებლობა ამ მიმართულებით, რომ კანონმდებლობიდან გამომდინარე ხშირ შემთხვევაში კანონმდებლობა ეხლაც კარგი იყოს, თუ დაიხვეწება უკეთესი იქნება, რომ არ ქონდეს ფარულ გარიგებებს კომპანიებს შორის ადგილი. იმედია, რომ ამ კუთხით გადაიდგმება შესაბამისი ქვედითი ნაბიჯები.
2023 წლის იანვარში სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით წინათვესთან შედარებით ინფლაციის დონე საქართველოში 0.8%, ხოლო წლიური ინფლაციის დონე 9.4% შეადგინა. Რაც შეეხება საბაზო ინფლაციას, საქსტატის ცნობით აღნიშნულმა მაჩვენებელმა იანვარში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 7.7% შეადგინა. მიმდინარე წლის დასაწყისში ფასი სულ 9 საკვე პროდუქტზე შემცირდა. Მათ შორის არის კომბოსტო, მზესუმზირის ზეთი, კივი, ყურძენი, ნიგოზი, წიწიბურა და სხვა. Ინფორმაციისთვის, გასული წლის იანვარში ჩამონათვალიდან თითქმის ყველა პროდუქტი ყველაზე მეტად გაძვირებულთა ჩამონათვალში იყო.